Zina Ivanishvili, am შემთხვევაში ვარ უცხოელი ინვესტორების წარმომადგენელი ქართულ ჯგუფში. That Mr. Ivanishvili is not. Ivanishvili არ არის ქართულ ჯგუფის აქციონერი და მას არც არანაირი კავშირი არ გააჩნია ქართულ ჯგუფის აქციონერებთან. The directors of the shareholders. Ამიტომ ეს იგი ეს უცხოური ინვესტორების დირექტორებს სურთ მოუწოდონ საქართველოს ხელისუფლება შეწყვიტოს აუქციონზე ქართულ ჯგუფის 16 აქციონერის აქციების გაყიდვა, რადგან ეს სხვისი ქონება არის. To sell the shares of 16 shareholders. საქართველოს ხელისუფლება არ შეისმენს უცხოური უცხოელი აქციონერების განცხადებას და იგი იძულებითი აუქციონის გზით გაასხვისებს ქართულ ჯგუფის აქციებს. ეს უცხოელი ინვესტორების მიერ შეფასდება როგორც მათი ინვესტიციების ექსპროპრიაცია და უცხოელი ინვესტორები და კომპანიები დაიწყებენ საერთაშორისო სამართლებრივ დავას, რომ დაიცვან თავისი ინტერესები და თავისი უფლებები. Холод коммерციული ბანკის მნიშვნელოვანი ზე ბრიფინგზე ხაზი გაესვა იმას, რომ აუქციონზე გასაყიდად გატანილ ქონებასთან ბიზინა ივანიშვილს არ გააჩნია კავშირი. იმ უცხოური კომპანიის ადვოკატებმა განაცხადეს, რომ არიან სრულიად სხვა მესაკუთრეები, სხვა აქციონერები, რომელთაც კავშირი არ აქვს ივანიშვილთან და მოუწოდეს ხელისუფლებას, რომ თავი შეიკავოს მათი აქციების გასხვისებისაგან. აი ეს უცხოელი აქციონერების მოთხოვნა, საბოლოო მოთხოვნა მდგომარეობს იმაში, რომ ყადაღისგან გათავისუფლდეს მათ საკუთრებაში არსებული სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის აქციები, რა 16 აქციონერი ჯამში ფლობს 100% ქართულ ჯგუფის აქციებისა. ამ მოთხოვნის პარალელურად აქციონერები ითხოვენ სარჩელის უზრუნველყოფას, ანუ სამართლებრივი დაცვის პროექტი კონსიების გამოყენებას აუქციონის შეჩერების სახით იმისათვის, რომ საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების ასრულება არ გაძნელდეს ან საერთოდ აუსრულებელი არ დარჩეს.